ვნახოთ, ვინ უფრო კარგად მიცნობს, ჩემი შეყვარებული თუ ჩემი საუკეთესო მეგობარი. რომელია ჩემი საყვარელი ფერი? იისფერი და ვარდისფერი. შენ რატო დომხარ? იგივე სხვა არ გვგებული. და გასწარე. დასწრებაზეა. აა, ოკეი. მოგიგე 1-0. რა არის ჩემი ჰობი? სიმღერა. შენ რატო დუმხარ? ჰობი ცოტა ხანში შენ იქნები აქედან რო გახვალ. სიტყვა, რომელსაც ყველაზე ხშირად ვიყენებ. იჰი. ლუკა. ან ლუკა. არც ერთი არ ხართ, კიდევ ერთი შანსი. შემიშვი. ძორაობა მინდა. ძორაობა. რა უფრო მომწონს ჩემს პროფესიაში? ნერვის მოკვლის პროცესი თუ გვირგვინის აღდგენის? გვირგვინის აღდგენის. ნერვის მოკვლის პროცესი, იმიტომ რომ ეგ დიდ სიამოვნებას განიჭერს, როგორც ვიცი. იმიტომ რომ ბევრი ჩახლართული ამბავია შეგნით. ორივე. მარტო თვითონ რო იცი. ხო. სხვა კითხვას. დაგაბნიეთ. ვაუ. სლეი. რომელ ქვეყანაში ვიმოგზაურებდი თქვენი აზრით? პირველი ქვეყანა, რომელშიც გამიხარდებოდა ჩასვლა. ანუ არასდროს არ მიმოგზაურია და თქვენი აზრით საფრანგეთში. პირველი ქვეყანა, სადაც წავიდოდი. იტალია. არა. არა. უზბეკეთი. ო! ახალი წლის პერიოდში მინდა. ბუდაპეშტში. რა ლაპლანდია გეთქვა. ლაპლანდია არა, ის ციბირი ლაპლანდია. დამაფინანსე ლუკა. ბიჩ. ჩემ საყვარელი ყვავილი. იასამანი. ყოჩუხთ. ჩემი თვალის ფერი. თაფლისფერი მომწვანოში გადაცდილ აი. ქამელეონი. ქამელეონი და ის კიდე დრაკულა. ღია თაფლისფერი გარდასული მუქ მწვანეში, თაფლისფერსა და მწვანეს შორის არსებულ სივრცეში. გმადლობთ. კიტრი და პამიდორის სალათა ძმრით მიყვარს თუ კახური ზეთით? კახური ზეთით. აუ რა კაი, აუ. ჭადი ყველი.